გამოუქვეყნებელი და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები. სამშაბათს და პარასკევს ქართულ დილაში. რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია. 8 საათსა და 5 წუთზე. წინა გადაცემაში ვისაუბრეთ ნული სამზარეულოს ერთ-ერთ მშენებაზე ელარჩზე. როცი გადავწყვეტეთ ორიოდეს სიტყვით შევეხოთ, ასევე მეგრული კულინარიის უდახვეწილეს კერძს, როგორიცაა კებჟალია. ამ კერძის მიმართ ინტერესი მუდმივად არსებობს და ის ერთგვარად განსხვავებული კერძია ყველასგან. თუ ელარჩის შემთხვევაში გარკვეული არ იყო მისი ეტიმოლოგია, კებჟალიასთან მსგავსი სირთულე და გაურკვევლობა არ გვხვდება. თუმცა სიტყვის წარმოება ძალიან თავისებურია და რამდენადმე ახლაც მოითხოვს და თა უზუსტად გავიგოთ კერძის სახელწოდება. დასაწყისში მიმოვიხილოთ თუ როგორ მზადდება ის. ძე ნელცეცხლზე უნდა ადუღდეს და თბილ ძეში უნდა ჩაიყაროს ჭყინტიყველი ან სულგუნის ნაჭრები, რომელიც რამდენიმე ხნის განმავლობაში უნდა აირიოს ხის კოვზით. ევრული სამზარეულოს ერთი გამოგონილი თავისებურება ისაა, რომ საჭმელი აუცილებლად უნდა მოერიოს ხის კოვზით. ამას გარკვეული დატვირთვა ეძლევა. როდესაც ყველი გახდება წელვადი, მას უნდა მიეცეს ოთხკუთხა ფორმა, წვრილად დაჭრილი ან დანაყული პიტნის, პიტაკის და მარილის ნაზავი. რულეტივით უნდა გადაიხვიოს და მარილწყალში უნდა ჩაითოს. კებჟალიას განსაკუთრებულ არომატს სწორედ პიტნა აძლევს, ამიტომაც ის უმთავრესია. თალკე მომზადებულ კებჟალიის ერთგვარ სოუსში უნდა მოთავსდეს კებჟალიის ოთხკუთხა ნაჭრები. ძველად სამეგრელოში რძესთან ერთად მაწონსაც უკეთებდნენ, თუმცა დღეს უფრო ძით შემოიფარგლებიან. აქვე გვინდა დავზინოთ, რომ კებჟალია არ შეიძლება ტყეში შეიქმნას. ამას კულტურა უნდა, ძალიან დიდი და დახვეწილი. აუცილებლად საცხოვრებელი სივრცე სჭირდება. როგორი გემრიელიც უნდა იყოს, სვადი დამტკიცებულია, რომ ის მაინც მომთაბარისა და მესაქონლის პროდუქტია. სვადია გემჟალია მაღალი კულტურის მქონე ხალხმა შექმნა. ივადეთით მის სახელწოდებას, რომელიც ფაქტობრივად ზედაპირზე დევს. გემჟალია, ანუ გემჟალათა, ჭყინტიყველის პიტნით გადაზრდელა ზეში ან ბატონში. თუ თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებიდან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე, მოგზავნით ათინაში და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.